აბა შენი? როგორ ხარ? რა არის ეს? ხორცია რა უნდა იყოს? და რა ამბებია ბიჭო ამდენი ხორცი? ნეტა შენა რა, მოზვერია ბიჭო, დაინახე რა ხორცია, უმად შესჭამ რა. რას ქვია ბიჭო უმად შევჭამ? მე ისკიარ მაგრამ კანიბალი. უყურე შენ ამას? მერე კიდე აქ ეს რო დავაწყო ხო, ბუზები ხო გაჩნდება ბუზები? არა რა, ეგრე უნდა გავაკეთო რა. აი, უნდა მოატაცებინო შოთა ეთერი. სხვანაირ არ გამოვა. რაო? რაო და ეთი. ვინ უნდა მოატაცებინო? სულ გაგიჟდი თავის ტაცა თვლიანად, ბიჭო, ჰა? დედაჩემს თავი დაანებე, მიხო თორე თვალით ვეღარ ამნახავ, იცოდე შენ. კარგი გოგო, იხუმრა, იხუმრა, რა იყო შენ? გერჯი ის ღმერთი გიშველის, იხუმრა არა ისა კიდე. გომოლის, ნუ. შენ ის არა ხარ, ნანულას ძმა, ვარდუა. ო, ეგა ვარ და შენ ის არა ხარ თამარაის ძმა? ცოლად რომ ატანდით? მერე ვინ გატანდა? შენი დის ოინები იყო ეგა. ვიცი, მესმის შენი, განა არ ვიცი, მზია, მაგრამ მაგისა და მოგელას კონტაქტი უნდა შესდგეს. ადრე იქნება თუ გვიან. თორე შენც ცოდო ხარ, გოგო, როდემდე უნდა იყო ეგრე? გეუბნები გოგო, აქ რო ჩამოვიდეს ეგა, აუცილებლად მკვლელობა მოხდება სოფელში. კაია, ჩემი კაცო, არავისაც არ მოიკლავს. შენცა ცოტა მკაცრად უნდა დახვდე გოგო. ო! ხო! ვისა, ქალო, გიждდა თუ არა? ხო, მაგაცა. უნებიურობ კაცი შენ ანუ შაჭამებული კაცო რა. გიждდა თუ არა ეხლა ჩვენი ნაჩხერა ბელარუსიაშია ეგა და ნებირობს კაი კაი გოგოებში ეგა. იქით მაიჭამეთ კაცო რა. ა სად იქით ავჭამოთ ძმო, სულ ერთი ოთახი გაქვს, მეტი კი არა გაქვს. მიტრიანით მაინც. აი, ყოფილიყავი რა ჭკვიანადა. წესიერად დალაპარაკებოდი ცოლსა და არ მოგკვდებოდა ყბაში ცოლის მიზგანა. არა, ხედა, ხედა შენ როგორ მამიქნია ხელი? ხელი კი არ მოგიქნია კაცო, ბლოკი გაგიკეთე, ო. ბლოკი გამიკეთე და იმიტომაც აგძუძგე. აი, ცადე გავიზარდო ერთი დიდი. რაო? მე მესმა თუ რას ამბობს კა? მეტი რაღა უნდა გაიზარდო შე ვირო შენა. რა ბალღობიდან ანუ სულ მაგაი ვიძახი ხოლმე და ნანუ მიდი დამიბლენდერე მაინც დაგიკრიკოები და ეგრე შევჭამ რა. მე მანი გავუკეთე, მანი ფიას ვაჭმევ და ატაში წავიყვან. მანი არა ისა კიდე. მიდი ჭამე რაც გაგიკეთე. ეს რა არის კაცო? ბედი არა არა სუნი აგჯერა. ბედი არ გინდა მაგიდე დავატირე, თავი ადგილზე რო უნდა მამესვია რა, მაშინ არ ჩამოვიდა ეს მუტრუკი ესა. რაო, გაგამუტრუკებ ეხლა შენა თუ წაგადე დაგიმატე ეხლა. ვაიმე, კიდე კაი მოტეხილი არა აქ თორე ლაპარაკსაც ვერ შეძლებ და ის უბედური. ნანუ, ბარემ ხო არ მოვტეხო, ჰა? რა უნდა მოვტეხო თქვენ ხო არ გაგიგიდით კაცო, ჰა? მაჭამე რაღაცა ქალო რა. გაჭმე შენი ყველა ყისა. არა ბიჭო, 100 კაცზე 15 კილო სახაშლამე რას გეყოფა, ნუ გამაგიჟე. აჰ კაცო, მერე რა რო სიდედრი იყო. მაგ საქმესა მინიმუმ ერთი მოზვერი მაინც დასჭირდება. ლობიო დამწნილი გაქვს ბლომათა. <laughs> მაშინ მე რაღაც მირეკავდი, იგრემც გიქნია რომ ცალფაზიანივითა უხორცო ქელეხი გააკეთო. ხო, კარგი, მოდი და წაიღე. გიჟია ეს კარგ ხალხმა ტყუილა კი არ შაარქვა, წუწ კი ემზარა. ალხი ბრძენია. ბოდიში იქით იყოს და რას ეძებ, ვისთან ახარ? სად არის მეთქი? აი სად არის? სად არის ერთ მუშტზე უნდა დავიკლა, აი ნახავ თუ არა რა. ჯერა გამარჯობა გეთქვა. მერე კიდევა ვისთან ახარ მეთქი, რას ეძებ? ეს ვისთანაც ვარ, აი კიდე სად არის? ვის ეძებ კაცო? გელოდასა. გელოდასა თუ მოგელასა? ხო, მაგასა, სად არის, რა იცი იქიდან? სად არის ეგ ჩემის გადაგრეული, სადაა? მე რა ვიცი, სულ არ ვიცნობ ვინ არის ეგა. მაიცა. თუ სულ არ იცნობ ვინ არის, საიდან იცი? მოგელაა გელო და თუ ის ჩემის გადანგრეულა. ო, ისა რა ქვია, იგრე გავარტყი სახელი, აბა მე რა ჩემი ფეხები ვიცი, ვინ არის, სად არის რა. ბიჭო. შენ მე დურაკი ხო არ გონიო რა, ხო, ა? დურაკი? დურაკი არა და. უი, შენა ის არა ხარ? გიჟი და თუა, უქმრო მზია ნაქმრევი. მე არის ბიჭო ნაქმრევი, არ შემოგცხვე ახლა. რავი, შენ აქ არა ხარ, ის ქალი კიდევ აქ არის. მე? მოდი მე თავი დამანებეთ რა. რა ვინც გინდა ის იყავი. სად არის მეთქი მითხარი, თორე შემოგცხვე. არ ვიცი მეთქი ბიჭო რა საქმე კაცო. აი არ მომატყუო, თორე აი მწვრად ვაქცევ აქაურობასა. დაიცა კაცო რა მწვრადა. მე მაქვს აქაურობა ნაქირავები. იგე ხორცს ავყიდი. ხორცს არა ისა. აი საიდან იცი? საიდან იცი? აი თუ ნაქირავები გაქვს, მაშინ ვისგან იქირავე, ა? ვისგანა და ისა მაკლერისგანა. აი გიყურებ რა, გიყურებ და მატყუებ რა, ა? მოდი კაი სამწვადეს მოგყიდი, არ დამწვადე არა ისა. აი თუ მოვიდეს დამელოდოს, ან და დამირეკოს, აი მაგაც მო. ვინ არ ხარ შენ? ალო, მოგელ. მე მგონი დეგე რა. ეი ყოჯიმა! მოდი აქა ოღონდა ხოხვითა. გიჟი და თუაა გადარეული დაგეძებს. რას ქვია ბიჭო დამეძებს? ეგ მე დამეძებს? მე კი არა მე დამეძებ ბიჭო მაგას. მაცადი ახლა მე მოვალ მე შენ გამიგე? მაგას უჩვენებ ყოფის დღეს უნდა დავგრიჯო მაგი ულვაშებიანად. ო, კასკა დაიფარე თავზე თუ გააქ. გამოგადგება. იე. დამოუვა. ჰა, შაქანდეთ, როგორია საქმე? ადე მიდი გაიღვიძა სიძება, გაუმზადე რამე, ჰა? მიდი ჰა? ე, შეგან არაფერი არ გამოვა. ე, თქვენ რა გითხარი და რა არის ეს ჰა? ჰო! რა არის ჩემი წასა, ვერ გაატმეთ ესა თუ მაცვიდან გამაიღეთ პირდაპირ. რო გადააბი ძილი, მარომა ყველაფერი თავის დროზე გააკეთა და წავიდა. აი, მაგან ხო ჩააღონა გული რა, თავი ციურისოთი. აღარ დავინახო ეგ წასულე გაეთრიოს აქედანა. აი ცოლის კისერზე რო ზიხარ და ამუშავებ, აი მართლა გადავა იქა და მერე ნახე შენა, ხო? და. ხო, მიდი გააცხელე, მიდი. რასო, კარო. აი ეგ ეხლა როგორ ამოგივიდა მაგ ჟანგიანი ყბიდანა. მე ვძივა არც ორი კისერზე ეგ კაცო, ჰა? რაც ეგ მოიყვანე მთელი ყარაბუღაანთი მაზი ხარ ზედა. ისევ ზე. ო, და გინახა მწუ ყველასა კაცო. კიდე მე ვარ ისა, მართლა უნდა დავსა სახლში და არ გავუშვა აქედანა. მართლაც ეგრე იქნება. აგე გიჟი დათუა ჩამოვიდა უკვე, ხო? მზიასა წაიყვანს ბელორუსიაში და მაროც დაგიჯდება მერე სახლში. ხო. მე შენა, ეგ კი არ გამხსენებია ეგ გიჟი დათუა. დაატრიალა ერთი ამბავი არა. ვერ დემელოდა, ჰა, იქნება დემეწყნარები და დემევარცხნა ყველაფერი სიტუაცია ერთი მეორე. აზრი არა ჰქონდა. როგორ მე აქ არ ვიყავი? ხო. მზიამა კიდევა გაარიდა აქაურობასა. მერე რა მოხდა უკვე აღარ ვიცი. აი დედასა, ეხლა ბიჭო ეს უბედურ მოგელას არ მიუვარდე შამოში, ჰა? დედა ერთი წავიდე, კაი სეირები რა ვნახო ეხა. ჯერა ბარემ მაგი დაალაგე, მიხო და მერე წადი გინაცვალე, ხო? შენ მართლა გიჟი ხო არა ხარ აქა? ხო, კარგი, ხო, წადი. მაუზერი გაიყოლე ჩემი. მაუზერი რა ჯალდება წმინდა ერთი რა, მაუზერი არა ეს ეგ ზელენსკი რო ეხვეწება ტრამპსა და ის კიდე რო უჟმოტავს, რა ქვია მაგას კაცო? ტომაჰავკი. მე რო მართლა გიჟია ეს შობელა. საიდან იცი შაიარაღებაში იყო, სად იყო ეს ჩემის გადანგრეული? ო, ეგღა მაკლი არ ვიცოდე. არა რა, მოკლამს გიჟი დათუა მოგელასა, სადმე თუ გედეეყარა. მთელი გზა ღმუო და მაგას უნდა უქნა ისაო. რა უნდა უკნაო, გოგო? ხო, ეგე მიხო რასაც გაგინებს ხოლმე შენ. აი მე რასა მოგო? რამე უბედურება არ დატრიალდეს. სადა გდია ეხლა? მე რა ვიცი სადა გდია? მთელი ღამე მაგის ყარაულად ხო არ დავდგებოდი. ერთად არ იყავით გო? ქმარია მაინც ჯერა. ეგ ღა მაკლია ეხა თავიდან შამავიჩვიო ეგა რა. ხო, გო, ეხლა ისევ თავიდან არ შეგიყვარდეი. შამიყვარდეი არა ისა. მოღალატე კაცსა დანდობა არა აქვს. მე ჩაიწერე მაინც არ დამავიწყდე. მიდი გოგო, მიდი ერთი დაურეკე მოგელაიო. იქნება და არ მივიდეს დღეს შამოლში, რამენაირად თავი აარიდოი. მე რას ამბობ გოგო? ეგ რომ მოგელაი ვუთხრა დათო აგეძებს მეთქი, თვითონაც გამოვარდება და დაუწყებს ძებნასა აქეთა. ხო იცი რა პატივმოყვარეცაა ეგა. ხო, პატივმოყვარე არის მოგელა, კი. რა იყო, არ არის ეგრე? მზია, მაიხედი აქეთა. მიხოი ხო არ დაურეკოთ გო, რო ნახოს იგე მოგელა და გვერდში ყავდე. დათუას მიხოი ხათრი ძალიანა აქ გო და უბედურებას მაინც ეცდებიან. მე რა ვიცი აბა, ჩავრიოთ მიხო, რამე შარი არ მოხდე. არაფერი შარი არ მოხდება, დაიცა დაურეკო. ალო, მიხო, სადა ხარ? ჩაჩა იქა ვარ. ეგ ცივი საჭმელია, მაგრამ რა გინდა? კარგი ბიჭო, მომართლა საღამოს გაგიცხელებ და მანამდე კიდე გენავ, იქნება და მოგელა ინახო. ბიჭო, გიჟ დათუა ეძებს თურმე. მა ეხლა რას ვაკეთებ შენი აზრითა, შენ ჩემითა შენა? გაიგე? მა ეხლა რას ვაკეთებ, მოგო? ხო, ჭკვიანი კაცი ხარ მე. მოდი რა, ეს თავი დამაგრია. მაგაი ვაკეთებ, მოგო. ჩაადგი ემიკო პეტუაშვილო ხაშლამა. არ მიაქვს გონი იმ ჩემისას. ამ ოდონას სულ მე ხო არ შევჭამ კაცო ჰა. გამარჯობა ემილი. როგორ ახარ კაროჩე? როგორ მიდის ვაჭრობა, ჰა? იყიდება ხორცები, იყიდება? რა გეხორცება შეუბედურო, მთელი დღეა დაგეძებს ის კაცი. ვინ არის, სად არის? საკეთე იყო? ბავშვის მშობელი იყო მე მგონი, ხო? ფული ხო არ მოუტანია? ვინ იყო საერთოდ? არ გაინძრე. 83. ვინ იყო მეთქი, ვინ მეძებს მითხარი? ბიჯო, ჩაისუნთქე, გამაგელია ამბანიასოები. ვინ იყო მეთქი მითხარი? ვინა და გიჟი და თუა. მომეცი ნაჯახი რო გაგიგლე, უნდა წავაცალო მაგას თავი მე დრუარეული მამალივით. დაიცა ბიჭო, რა თავი უნდა წააცალო, ძლივ გავლესე არ დამიბლაგო კაცო. კი ბატონი. არ მინდა, არ მინდა ნაჯახი, მაგრამ სად წავიდა მითხარი? ისე ვის წავიდა თუ უკვე წავიდა მითხარი? გამაგებინე მითხარი სად წავიდა? აბა, რას აშვები ემიკო, როგორ მიდის საქმეები, ჰა? ჰა, რა ხდება ბიჭო, რა? რა ხდება და ჩამასულა. გიჟი და თუ ჩამასულა. ხო და მაგას მე რას უნდა ვიცი, იმას უფრო მე რომ ვიცი გამიგე? მაგან არ იცის ვინ არის მოგელი მიხო. დაოკდი მოგელ, დაოკდი კაცო. წარმოიდგინე მოგელ რომ შენ ახლა არ ალიე, ის კიდე რა პაშინიანი. მე კიდე რა ტრამპი. რა კაი საწოდე მოგიტანია, რამდენში გაგეგა ბიჭო? 16. სულ მთლიანად თუ აიღებ 14-ში გაგატან. რა ბიჭო, მაგ რას რა შეჭამს? გაიგე რას გეუნები? მიხო, რა დროს ხორცი და ყიდები არის ბიჭო? ჰა? გეუნები, წარმოიდგინე მეთქი რომ ვითომ შენ ახარ ალიევი, იქ და პაშინიანი, მე კიდე და ტრამპი. ტრამპი? ხო, მერე მოვა მზია, დავილაპარაკებ და გავაგებინებთ რომ იქ არის შენი. მიხო, მაგი კი გამიგე, მაგრამ გიჟი თუ არის, მაგი გაიგებს ის, გაიგებს ის. ტრამპი ვარ მეთქი, როგორ ვერ გაიგებს კაცო, რა მოგივიდა შენა კაცო? როგორ არ გიცემ კაცო? მიხო არ ხარ შენ? აჰ კაცო, კაცი გეუბნება ტრამპი ვარო, ამან კიდენა მიხოო. უყურე ეხლა ამას. კაი ხო, კი ბატონი. მიდი ეხლა შენ კიდე წამააგე რა. მაგრამ მე სანამდე ველოდო? არ მოვა მაგი აქ, მე ვიცი. არ გაინძრე. 85. აბა, სამი გახარება, სამი სახარება. აგვიმარჯოს. ჩაიარა, ეგ საქმე დედამ. დედამ, ნანო, შენ გახარებაი დაო. მითავდება არაყი, ჩამამისხი რა, მიდი რა. ხო არ გაგიჟდი ბიჭო შენა? არ შეიძლება სამზე მეტის დალევა არყისა, არ იცი? რა იყო კაცო, რუსი ხარ? რუსი არა, ბულგარელი ვარ. დამისხი რა, ვერ ხედავ საკუთარ თავს უბრუნდები, აი ეხლა აი როგორც სულში შევძრე ეგრეა. ხელი არ ჩამიშალო იცოდე. ვაიმე, აი ეს თუ ჩაქცე ეხლა თავში არა, რაცა გაქვს იმასაც დაგაკარგვინებ. რო, ერე ვირან მერე ვარ აი ისა. ეხლა მაკლია გინდა დავანარცხო დედამიწაზე. ვინ უნდა დაანარცხო ბიჭო? კიდე იგრე გაგისიო ტოჭები რომ მარილიასა ვეღარ ჭამდე, ჰა? ო ეგრეც ვერ იზამ ახლა მაგისა კაცია ხო იცი შენა. ხო, ერთხელ მიქნია და ორჯერ. რასა ხედავ შენა ბიჭო. ჩიტის გული ვერ მაითვეს მაგასა ვარდო გაიგე. ამას უყურე ერთი ამას ხა. ნანო, ეს მე მგონი ახლა იცი როგორ იქცევა. აი ის რო არის, აი მულტფილმი რო, აი მძლე თამდლე, რო წააქეზებს ერთმანეთს და ერთმანეთს რო დაახოცინებს. აი შენი ხო და ეხლა ორივე წავაყრით ამასა და მერე მოვყიდავ შენაც ცალკე. მოიცა კაცო, ხელიათა მაკაროთ მე კი გეუბნები თქვენა. თორე რა, თორე. თორე სიტყვითაც ვერ ვაშინებ რა. ხო და მიდი ჩამაასხი რა, ნონო, გეხვეწები, ჩამამისხი ვაიმე, გითხარი კაცო, სამზე მეტი არა მეთქი. აი მე შენ ხო ქალი არა ხარ რა. უნდა გავიდე გარეთ ბიჭებთან კაცო, უნდა გავიდე, უნდა განვიტვირთო, აი აურა შემერყა. წავალ მეც და ვიტვირთები ჰა. მიდი კაცო, დეეტიე სადაცა ხარ. აი ეგრე სად უნდა წახვიდე დაგცინებს მთელი სოფელი. მართალი რაც ეგ ხარ ბიჭო. დილამდე სახლში იყავი. შენი გამნაკავებულია სულ ეხა, ხო? ესე იგი, გავალ ეხლა მე ბიჭებთან ცოტა განვიტვირთები და მოვალ. აი მე ეგერევით ყველა ეგ დავალ მე მეც იქავი კაცო, ვინ არის გიჟები ხართ რა. აბა კარგი, გიჟები ხართ, გიჟები. ერთი შენ ვერ გაგაბლატავე რა. ყურები ხო არ დაგაჭრა, ეგება ცოტა გაავდე. შენ ეხლა გიჟი ხო არ ხარ, რა ყურები უნდა დაგაჭრა? აბა ერთი მზია, გამისინჯი, აბა ერთი. როგორია, ჩაუშვათ მენიუში? ამისი ნერვები მაქვს, გოგო. რა ქვია ამ საჭმელსა? რა ქვია და მოგელაი ხარჩო. მოგელაი ხარჩო? ო. მაიცა გავსინჯო, გოგო. მიდი, აბა. რა გემრიელია, მარო. რა უქენი, გოგო, ამასა? მე ვიცი რაც უქენი. მე ეს მოგელას როა არ არეკავს, გოგო, ჰა? ხო, კაცო, მეც გული ცუდს მიგრძნობს მზია. დახოცამენ ეგენი ერთმანეთს. დახოცამენ. არა, ისე რაღაცნაირად კი მიხარია ჩემს გამო რომ კაცები ჩხუბობენ, მაგრამ თანა მეშინია, გოგო, ჰა? ეგე მოგელა ვახსენე და რეკამს ის გიჟი. გიჟი? ჭირი გეცეს შენა. რა გინდა? სადა გდიხარ, სადა? რა შენი საქმეა, სადა ვგდივარ? კარი ხო, შენ მერე მოგივლი. ის სადა გდია, ისა პრიცეპკის საბუქსირესავით რო ცხვირი, ჰა? რა, რა გაცინებს, რა გითხრა ეგეთი? დაიცა ეგრე გავიცინე. სადა გდია და რა შენი საქმეა სადა გდია ისიც? შენ იმე რა გვიმზადა, ჰა? ვერ აპოულობს გოგო და დაურეკე რა ამიხვე რა გაარიდოს სადმე მოგელა. დაიცა, ნუ ნერვიულობ, დაიცა, რო ეხლა. ალო, მიხო, სადა ხარ? მოგელასთან ერთად რა იყო? ხო, შენ გვერდით აქ ყავდეს, მიხო, არ მოიშო რო გინი ძველი გვერდიდან, აქ გიჟდა თუ აენძებს. მა ეხლა რას ვაკეთებ შენ შეგვეძალო შენა და საერთოდ კაცო, ნუ გამიკეთ საქმე, თორე შენ ნამ და მზიასაცაცა. ბიჭო! რაო, რა მზიასო? ისაო. ის მამა მამიკითხეო, გო. ხო და მეც მამიკითხე. დედა, მაგი იყო უყო მიხო მასული. მაგი აღარ მოვა, გეუნებით მე თქვენ, არ მოვა მაგი აქ. კარგი ბიჭო, კარგი რა მოგივიდა რა შაჭამებული, ხო ხედავ რომ ფიქრობ რა მე მოვიფიქრობ რა ნორმალურადა კაცო. დედა რაღა ვდა მე ა? მეტი მაგასთან გამიშვით და მე განახებთ მაგას რას უსვამ გამიგე? ან მომკლავს და ან მომკლავ და დასრულდება ბოლოს და ბოლოს ყველაფერი. კარგი კაცო, ერთხელ იყო ძლივ გადაგარჩინე, ეხლა კიდე შენი სუდნოებით მარბეინე, იო. დაიცა მოგელ ბოლო-ბოლო დაწყნარდი დამშვიდი კაცო. თუ შეირიგდით, მაგ საქმესა მერე რა სჭირდება? კაი პურმარილი. კაი პურმარილი რა უნდა? მწვადი. კაი სამწვადე. ეგე კილოსა 15 ლარად გაგატან. მე ხო ეს გამიჩენეს, მაგრამ გავწიწკნი ამას შუაზე გეუნები მე, გავწიწკნი შუაზე ამას. კარგი, ევიკო, კიდე შენი გადარევა უნდა ამასა. კარგი, ხო, მე კი გავჩუმდები, მაგრამ ჯერა მზიასაც აღკითხეთ. იქნება და უყვარს ის თავი გიჟი და თუა. ვაიმე? რა უყვარსო? ის ახლა იქ იქნება ალბათ მზიასთან, ხო? ბიჭო. ხო და მალავს მით არ ეკიებს ალბათ მზია. მე რო არ მივხვდი ყველაფერს, ხო? ახ შენი! დაიცა ბიჭო, დაიცა, ოი! აბა, კარგი, აი რა გინდოდა რა, კაცო, ვერ ახედავ დაინოლი ოპელივით გავარ და რამდენი წვიმა მაგ ჩემისაცა. კარგი რა, შენ რაღა მოგივიდა კაცო? რა იყო რა მოგივიდა კაცო რა? ვაიმე თითი ბიჭო, რა ხორცი გამეყიდება მე აქა, რა დახლი დამიდგება, სულ გიჟები, სულ გიჟები. ფუ! ვაიმე, აი ახლა მტკივა მოტეხილია უეჭველია. ვიმე, მოტეხილი არა ისა კიდე, შენა გაქვს ნერვი შაშინებული. შაშინებული იქნება, სულ აქ მიქნებს ხელსა შენი ძმა. ერთხელაც იქნება დავლეწამ მაგასა, ხო? შენა ბიჭო, ჩემ გარეშე მაგას ვერ მოერევი. მე ვიცი მაგის სუსტი წერტილები და გინდა გასწავლო. მართლა მასწავლი ნუ, ჰა. მიდი რა მავარჯიშე და მაგას ეხლა ჰა, ეხლა ჩემი ძმა როა, ხო არ გავიწყდება? კაი ხო, მაშინ უთხარი ნუ გამიბაყუნებს. ხო, კარგი ვეტყვი, უტოტო თქო. მართლა. ნანულ. მიდი გეხვეწები რა, ის გამიკეთე მე რომ მიყვარს. ვაიმე. მიუ. მიუ. გიჟი ხო არა ხარ, ადამიანზე გეუბნები. ვაიმე, ხო, ისა რა ქვია, დაგიბლენდერებ და იგრე ჭამი, შენა კიდე ხახვი დამიფცქვენი. ესე იგი რა, თუ არაფერი გაგაკეთებინა, სამაგიეროდ ან საჭმელს არ მაწვევ ჩემ ოჯახში. მოარჩი ეხლა კაცო, მიდი ჩულანიდანა 20 თავი ხახვი ამაიტანე და დაფცქვენი. რა რა ამბავია ქალო? ვაიმე, რაც გითხარი იგ ის გააკეთე. გიჟი ხარ რა, გიჟი, რა შეფერებად უნდა 20 თავი ხახვი რა. ძანგ, ძუნგ, ძანგ, ძუნგ, გერმანელები, წინი მიდიან უკან ჩვენები, მოგელ! სად არის ეგ კაცი, იო? არ არის თუ რაშია საქმე, ვერ გავი, ამ ცეკვის სტუდია რა უყო, აღარა ცეკვა მენო? რა ეცეკვება აბა? ვერ აქ კარგა საქმე მაგ უბედურსა. მართლა? მაშ? რათა ის უქომ რომ მზიამ თან არაო? რებს მეკითხები კაცო. აბა მე რა ვიცი? ხო, რა ვიცი მე, აბა რა ვიცი, ეს რა არის? ბიჭო. ჰა? რას უყურებ მერე მიდი და დავყარო მწვადები, იყიდი ხორცსა. რას ამბობ ბიჭო, მე მაგაი ვეძებ. აი ეს ადგილი ჩაეჭერ. მიდი, ეხლა მიდი. რა. იო. ეს ვიღაო? რა მიდიხარ შენ რა, მიდი იქ, ჰა? მიდი მეთქი. სად არის მეგრელი? სად არის მე? ვიცი კაცო, შენა გიჟი ხო არა ხარ? გიჟი ვარ, ხო, არ მოთრეულა? არ ვიცი მეთქი ბიჭო. არ იცი არა? დაისა. რა იყო შენა, კაცო, ვერ გავიგე, მე ვერ ამხედა. მე რა რო ხედავ რა, ხო, რა მერე. მერე მე მცნობ მე თუ რაშია საქმე. გიჟი და თუა გაიგონია? მე რო გამიგონია, ბიჭო, შენ მაინც კუტნიკან ვარ და გაგიგონია. რა მეგონია, ვიცი რომ შენა ხარ და მერე რა? რა მერე რა, ბიჭო, რასამ რო შემოხვალ, ვერ გავიგე, ან დილობა რა უყავ, ან ის რა უყავ, ქცევა. არ გაგეგეა ძმაო, 1000-ად კაცი დაფასდა, 100,000-ად ზრდილობა. ეთე, მე არაფერი მეშლება, ეხლა ნერვებზე ვარ, რა იგე შენა? ეხლა ნერვებზე თუ ხარ, მაინც შეიძლება, მაგრამ რა, ხო, რა იყო, რა. სუფრასთან რო გაარკვიოთ ეგ ყველაფერი, რომელი უფრო გიჟი ხართ, არა ჯობია? პრინციპში, მიდი დაყარე შეწვი, მიდი მე ვიხდი, მიდი. მე ვიხდი მე. მე ახალი ჩამოსული ვარ ბელორუსიიდან. მე რა არ ახალი ჩამოსული ხარ. მე ვიხდი მეთქი გეუბნები. მინსკი და ისა მე რა. მე ვიხდი. მაგით რისი თქმა გინდა? იმით თქმა მინდა რომ მე ვიხდი რა. მე ფული არა, მაგ თუ რას ამბობ ახლა? არა, ფული გაქვს? როგორ არა? კარგად შეინახე ეგ ფული და მე ვიხდი მეთქი გეუბნები. ეხლა მასადე რა ერთი წუთი. ეხლა დაიცა ბიჭო. წავალ მე შევწვამ მწვადებსა. თქვენ მანამდე მორიგდით რომელი გადაიხდით. მედი ხო, მედი. აი ხო, მიდი. მედი, მე ვიცი კაცო მე რას იხდი. არ გინდა ეხლა. გიჟია გოგო ესა. მოგე! მე რა ხდება გო? რას დარბი ხარ ბიჭო? რა დამიფრთხე ხალხი აქა? სად არის გამაგებია შეხორებილი გაგანდა მაგან მისხარი მაგას რას უნდა ვიცი? სად არის მისხარი? ვისზე მეკითხები ბიჭო, დათუაზე? ხო, სად არის? მაგას სულ არ იცი საქაურობა რომ აქვს. მე აბა სად არის? ვაი დედა გული ვაიმე დედა მიშველე წყალი მომეცი მადო ვაიმე დედა. ა ბიჭო. დაწყნარდი ბიჭო. ვაიმე დედა დამშვიდდი რა. შენ რო ნერვიულობ ეგე მეც ძალიან მენერვიულება. მართლა? ო. მე დამოვყვა ბიჭო. ამან მივარდა გული. შენ შობელ ძაბო შენ. მე ხო? ეხლა იმე ბიჭო, შენ მაინც ეტყვი რა ხდება, კაცო? რა არ ხდება, ჯემილა შენა გამოვარიდე სოფელსა გამომექცა ეს შობელძაღრი და დევეწიე ძლივსა. იქ რო ენახა ხო ჩანაყავ და ჩაუნგრევდა ცხვირპირსა. ვის შენეყავდა? მე ჩემნეყავდა? მე ხო მოშავო ქამარი მაქვს კანადაში აღებული გამიგე? შენ მაგას უყურე რას უზამ? წავედი მე სოფელში და ისევ იქ უნდა მოვძებნო. მოგე! რა გინდა? მიხო, გაყევი რა. რა უნდა გავყე, ქარო? შაბეჭო უკანალში ფეხები ესა მე მგონი მართლა ვერ არის კარგათა. მოკლავს ის. მოკლე და მოკლას მიდიან ჩიხით მაგრამ გამამიტანე გიჟები ხარ თქვენაც ყველანი. მე ხო იცი, პირში მთქმელი კაცი ვარ, მაგის ყველაფერიც ბიჭო, შენ რო დაადე თავი და რო წახვე და დატრაჩუნობ ეგრე იქ. ეგრე სად არის ძმო? ამ ანგელოზივით ქალ რო თავი დაანებე და მიატოვე. აქ ძმო მოფერება უნდა, ალერსი უნდა, გვერდზე დგომა უნდა. დეკეული ხო არ არის ბიჭო? არა კაცო, ერთი მაიცა. შენ თუ ეგრე ქალ დეკეულივით უყურებ ძმო, მაშინ ეგ წადგება და სხვა მოზვერში შოვის. მე რა? მეებს ამბობ მეთქი შენა. ეფს ამბობ და სიმართლე ვამბობ ძმო. შენ რო ეგ წამხვედი და არაფერ არ იკლებ. მაშინ აიდექი და გააწერე ხელი და დაიცილდი, ო? რასო შენ რა მოგივიდა რა, სულ იქ ხო არ ვიქნები არა, ხო დავბერდები, ჩამოვალ. მოვლენი არ მინდა? რას ამბობს ეს ამი? ამა ხო დაულაღებია ცხოვრება რა. ეს ეგეთი ანგელოზივით ქალი, ესე იგი შენ განშოკის გადასაქცევად გინდა კაცო. არ აგცხვენია კაცო. მზია ჩემია, გაიგე. მინდა დავალოდინებ, მინდა კიდე გადავკრასკამ, გაიგე შენა. შენი არის ჩემი ფეხები, გამიგე? მზი არის შემდეგ დავდაბლაგებონეკი. მე არის ბიჭო შენი? გენ რა ჩაგანგრიო მოწნული შტოფივით, მოდი აქ ა? ვინ უნდა ჩაანგრიო შენ ბიჭო? მოწნული შტოფივით. მოდი აგე და მე დაგამწვევ შენ როგორც საჭიროა ისე, გამიგე? ეხლა შენ. ჯიგა. მოდი გაგიგადექი. მაინც ერთი, მაინც ერთი, ვერ გავიგე. რა კაფეს ყურები კაც. იგრე რა ჯობია წყნარად ეხლა? აი მათ ეხლა მოდი გავათრევ გარეთ ეგ მანდ მივყრი. მერე ჩვენ დავსხდით და წყნარი პური ვჭამოთ კაც. ერთია მათი სულ ყველაფერიც მათი. მოდი.